ინფორმაცია ვერ იმ დროს მისი რექტორი და ამავე დროს მნიშვნელოვანი მოვაწეა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდის და საერთოდ თანამედროვე საქართველოსთვის. ამდენად ამ საკითხის განხილვა იქნება პატევის მიგება მისი ღვაწლისადმი და ამ მნიშვნელოვანი თარიღისადმი, რომელიცაც დღეს 100 წელი შეუსრულდა 1919 წლის 14 თებერვალს. დაიწყო დამფუძნებელი კრების არჩევნები, დაიწყო, რადგანაც იმდროინდელი გადაწყვეტილებით სამი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა 14-16 თებერვალს. შემდეგ ჩატარდა ორი დამატებითი არჩევნები იმ ადგილებში, სადაც ვერ მოახერხეს პირველად თებერვალში რიგი მიზეზების გამო არჩევნების ჩატარება და დამფუძნებელი კრების შემადგენლობა საბოლოოდ 1919 წლის სექტემბრისთვის გამოიკვეთა. ეხლა დამფუძნებელი კრების არჩევნების მნიშვნელობა ძალიან ესმოდათ, დასაკვირველია, კარგად ესმოდათ იმდროინდელ საქართველოში. აქტიურად მონაწილეობდნენ ამ არჩევნებში და აქტიურად მიიღო მონაწილეობა არჩევნებში ქართული უნივერსიტეტის სტუდენტებმა და პროფესორებმა. მაშინ უნივერსიტეტი სულ ერთი წლის იყო, 1919 წლის 8 თებერვალს უნივერსიტეტი ერთი წლის გახდა და ლუკითხარი 14 თებერვალს დაიწყო დამფუძნებელი კრების არჩევნები. იმდროინდელ სტუდენტობას თუ გადავხედავთ, პოლიტიკურად ძალიან აქტიურები იყვნენ და დიდი გავლენით სარგებლობდნენ უნივერსიტეტში იმდროინდელ საქართველოს წამყვანი პოლიტიკური პარტიები. კერძოდ, ესენი იყვნენ სოციალ-ფედერალისტთა პარტია, შემდეგ სოციალ-დემოკრატიული პარტია და ეროვნულ-დემოკრატიული პარტია. აი ეს სამი ძირითადი პარტია იყო წარმოდგენილი უნივერსიტეტში. უნივერსიტეტის სტუდენტები იყვნენ ამ პარტიების ან მათი ახალგაზრდული ორგანიზაციების წევრები. თვითონ დამფუძნებელი კრების არჩევნების დროს სოციალისტ-ფედერალისტთა პარტიის მონაწილეობა მიიღეს ივანე ჯავახიშვილის თანაგუნდელებმა, უახლოესმა თანამშრომლებმა, აკაკი შანიძე და იოსებ კეპშიძე. რაც შეეხება თავად ივანე ჯავახიშვილს, ის ჯერ შედიოდა ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის საარჩევნო სიაში და შემდეგ უკანასკნელ მომენტში, ისე რომ ეროვნულ-დემოკრატიულ პარტიას სასწრაფოდ მოუხდა თავისი გადაკეთება, ივანე ჯავახიშვილი და კიდევ 6 ადამიანი, რომლებიც წარმოადგენდნენ დამოუკიდებელთა უპარტიოთა კავშირს, ცალკე სიით გამოვიდნენ არჩევნების დროს. ეხლა ჩვენ რომ შევაფასოთ, გავიაზროთ ივანე ჯავახიშვილის პოზიცია დამფუძნებელი კრების არჩევნების დროს, უნდა გავითვალისწინოთ ივანე ჯავახიშვილის დამოკიდებულება საქართველოს პოლიტიკური პარტიებისადმი ზოგადად და შემდეგ განვიხილოთ სხვა საკითხები. ივანე ჯავახიშვილის დამოკიდებულება პარტიებისადმი ორი კუთხით შეიძლება განვიხილოთ. ერთი, როგორც ისტორიკოსი, ივანე ჯავახიშვილი სწავლობდა საქართველოს იმდროინდელ ისტორიასაც. მიღებულია, რომ ივანე ჯავახიშვილი იყო ძველი ისტორიის სპეციალისტი და მართლაც მისი საქმიანობის დიდი ნაწილი საქართველოს ძველი პერიოდის ისტორიის შესწავლას ეხებოდა. მაგრამ რამდენიმე მნიშვნელოვანი ناشრომი მას მე-19 და მე-20 საუკუნის შესახებაც აქვს დაწერილი და მაგალითად რუსული ენციკლოპედიისთვის 1912 წელს დაწერა საქართველოს ისტორიის მოკლე მიმოხილვა და იქ განხილული აქვს იმდროინდელი საქართველოს პოლიტიკური პარტიები. ეს იყო ორი პოლიტიკური პარტია, სოციალ-დემოკრატიული პარტია, რომელიც ფაქტობრივად რუსეთის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ნაწილი იყო და სოციალისტ-ფედერალისტთა პარტია.
და ამ პარტიების შეფასების დროს ივანე ჯავახიშვილი ხელმძღვანელობს ერთი პრინციპს. რამდენად ისინი მხარს უჭერდნენ და იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის. რამდენად მათი საქმიანობა ამ მიზნის მიღწევას ემსახურებოდა. აქ უკვე ჩანს ივანე ჯავახიშვილი, როგორც პოლიტიკური მოღვაწე, რომელსაც თავისი გეგმა ჰქონდა, თავისი პოლიტიკური ფასადები ჰქონდა და ის ამ მიმართულებით ძალიან ბევრს აკეთებდა იმის დამხედრით, თუ ისი გაკეთება იყო შესაძლებელი ან თუნდაც შეუძლებელი, შეუძლებლად რომ ჩანდა იმ კონკრეტულ პირობებში. დასაგებია, რომ ივანე ჯავახიშვილის სიმპატიები სოციალ-ფედერალისტთა პარტიის მხარეზე იყო და აქტიურად თანამშრომლობდა და მეგობრობდა კიდეც ამ პარტიის თვალსაჩინო წარმომადგენლებთან, როგორიც იყვნენ სამსონ ფირცხალავა, კიტა აბაშიძე და ცნობილია მისი თანამშრომლობა ამ პარტიის დამფუძნებელთან, არჩილ ჯორჯაძესთან. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ მდგომარეობა ცოტა შეიცვალა, რადგანაც უკვე დამოუკიდებლობა მიღწეული იყო, ეხლა დღის წესრიგში დგებოდა საკითხი, თუ როგორი სახელმწიფო აშენდებოდა საქართველოში, რა პრინციპებს განმარებოდა ეს სახელმწიფო და აქ ივანე ჯავახიშვილის სოფლობელობას თუ დაუთვალესინე, ის დიდად არ უჭერდა მხარს იმ ექსპერსოციალისტურ გარდაქმნებს, რასაც სხვადასხვა იმდროინდელი სოციალისტური პარტიები დღის წესრიგში აყენებდნენ. მისი მსოფლმხედველობა, მოკლედ რომ განსაზღვროთ, იყო ეროვნული და დემოკრატიული. და შესაბამისად, ის სოციალ-ფედერალისტებისგან ბუნებრივია გადაიხლებოდა იმ პარტიისკენ, რომელსაც ასეთი პლატფორმა გააჩნდა. ეროვნულ-დემოკრატიული პარტია 1917 წლის მარტში გაფორმდა და ზაფხულში, 17 ზაფხულში მისი პირველი ყრილობა ჩატარდა და ეს პარტია თავს აცხადებდა ზ-კლასობრივ საერთო ეროვნულ პოლიტიკურ პარტიად, რომელსაც საქართველოში იმავე ტიპის სახელმწიფო დაფუძნება სურდა, რაც დასავლეთში არსებობდა. ყოველგვარი, როგორც ამ პარტიის წარმომადგენლები ამბობდნენ, სოციალისტური ექსპერიმენტების გარეშე. აი ეს ცხადია, უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ვსაუბრობ პარტიებისადმი ივანე ჯავახიშვილის დამოკიდებულებაზე. და კიდევ ერთი, სოციალ-დემოკრატიული პარტია, მისი ერთი ფრთა, რომელსაც მენშევიკებს უწოდებდნენ, თანდათანობით ეროვნულ პოზიციას შემოტრიალდა. ეს დაიწყო 1917 წლის თებერვლის რევოლუციამდე ნაწილობრივ, კიდევ უფრო გაღრმავდა თებერვლის რევოლუციის შემდეგ და ეს ხადია შესაძლებლობას ხდიდა ივანე ჯავახიშვილის თანამშრომლობას ამ პარტიასთან და რაც განხორციელდა კიდეც უკვე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის არსებობის პერიოდში, როდესაც მაშინდელი მართველი პოლიტიკური ძალის, სოციალ-დემოკრატიის ლიდერები ხშირად მიმართავდნენ ივანე ჯავახიშვილს, როგორც ექსპერტს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ივანე ჯავახიშვილი არც ერთ პარტიაში არ შესულა პოლიტიკურ პარტიაში და აი ამ საქართველოს დამოუკიდებლობის ნიადაგზე თანამშრომლობდა ყველა პოლიტიკურ ძალასთან და უარს არ ამბობდა ამაზე. თქვი, სოციალ-დემოკრატებთან დამოკიდებულება, თანამშრომლობა სოციალ-ფედერალისტებთან, სოციალ-ფედერალისტთა თხოვნით ლექცია წაიკითხა საქართველოს სომხეთის ომის დროს ფედერალისტთა კლუბში. მრავალი ასეთი ფაქტი შეიძლება მოვიყვანოთ. მაგრამ ერთი საინტერესო ნაბიჯი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ივანე ჯავახიშვილის პოლიტიკურ საქმიანობაში, როდესაც ივანე ჯავახიშვილი აქ მოიშველიებ უბრალოდ რამდენიმე დოკუმენტს, გახდა
წევრი ორგანიზაციისა, როდესაც შეიძლება უწოდოთ პარტია, თუ არ უწოდოთ, ისინი თავს პარტიას არ უწოდოთ. ეს იყო დამოუკიდებელთა უპარტიოთა კავშირი. აი ეს ორგანიზაცია დაფუძნდა 1918 წლის ივლისში. სავარაუდოდ ივლისში, რადგანაც მის შესახებ გვაქვს მხოლოდ ერთადერთი მოკლე ცნობა გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში გამოქვეყნებული 1918 წლის 1 აგვისტოს. საიდანაც რეალურად ვიცით მისი დაფუძნების შესახებ და მისი გეგმების შესახებ. და სამწუხაროდ აი ამ კავშირის დოკუმენტაცია ჩვენამდე მოღწეული არ არის, ანუ უბრალოდ მკვლევრებმა ვერ შეძლეს მისი მოძიება ჯერჯერობით, არადა ამ ორგანიზაციას ეს დოკუმენტაცია ჰქონდა, ამის დასტურად შეიძლება მაგალითად მივუთითოთ დამფუძნებელი კრების საარჩევნო კომისიისადმი გაგზავნილ წერილში, როდესაც პარტიული სია წარუდგინეს, იქ ამ დოკუმენტს პარტიული ნუმერაციით, პარტიული საქმიანი ქაღალდების ნომერი ადევს და ეს დოკუმენტაცია როგორც ჩანს ამ პარტიას მოწესრიგებული ჰქონდა, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ვთქვით, ჯერჯერობით ჩვენამდე მოღწეული არ არის, ან ერთ იქნა მოციებული. ახლა როგორი იყო აი ამ ორგანიზაციის გეგმა? მას არ ჰქონდა პროგრამა და ჰქონდა მხოლოდ პლატფორმა, პოლიტიკური პლატფორმა. აი ამ პოლიტიკური პლატფორმის უმთავრესი დებულებები შემდეგნაირად გამოიყურებოდა: საქართველოში დამოუკიდებელ დემოკრატიული სახელმწიფოებრივი არსებობის დაცვა და დამტკიცება, საქართველოს პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური განვითარება დემოკრატიის ნიადაგზე და შემოქმედებითი თეორიული და პრაქტიკული საქმიანობა. აი ამ ძირითად საპროგრამო დებულებების წინააღმდეგი იმდროინდელ საქართველოში ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ იქნებოდა, პრინციპში ვერც დღევანდელ საქართველოში ვერ იქნება ქართული ნიადაგზე მდგომი ვერც ერთი პოლიტიკური ძალა. და აი ამ დასახული მიზნების განსახორციელებლად კავშირი აწყობდა კრებებს, რეფერატებს წერდა სხვადასხვა საჭირბოროტო სახელმწიფოებრივ საკითხებს. რეალურად ეს იყო იმდროინდელი საქართველოს ინტელექტუალების გაერთიანება, რომლებსაც არ სურდათ რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ალბათ ასოცირება და მზად იყვნენ ეთანამშრომლად აი ამ ზემოთ დასახელებულ პრინციპებს საფუძველზე საქართველოს სახელმწიფოებრიობის განმტკიცება განვითარების ნიადაგზე ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან. საინტერესოა აი ამ კავშირის ხელმძღვანელი საბჭო 12 კაცისგან შემდგარი, რომელიც ჩამოთვლის დროსაც პირველ რიგში პროფესორი ივანე ჯავახიშვილი არის დასახელებული, შემდეგ მოდიან კონსტანტინე აფხაზი, დუტუ მეგრელი, ივანე აფხაზი, კონსტანტინე ამირეჯიბი, ესტატე მაჩაბელი, გიორგი ჯაფარიძე, ირაკლი გუნცაძე, რომელიც თავმჯდომარე იყო პარტიათა კავშირის, გრიგოლ გაბაშვილი, ვახტანგ ამბაშიძე, კონსტანტინე მაყაშვილი და დავით კარიჭაშვილი. ხლა აი ამ წინა საარჩევნო სამზადისში თავიდან უპარტიოთა კავშირი არ მონაწილეობდა, აქედან ამაზე შეიძლება იმჯეროთ იმის და მიხედვით, რომ უპარტიოთა კავშირის შვიდი წარმომადგენელი ივანე ჯავახიშვილის ჩაცვით შეიყვანეს ეროვნული დემოკრატიული პარტიის საარჩევნო სიაში. ივანე ჯავახიშვილი იყო 18 ნომერი და 17 ნომერი იყო ავალიშვილი სურაბი, ასევე ცნობილი ისტორიკოსი, იურისტი და საზოგადო მოღვაწე საქართველოს. და შემდეგ მოდიოდა აფხაზი მაყაშვილი და ასე შემდეგ. მაგრამ უკანასკნელ მომენტში, იმიტომ რომ ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას სასწრაფოდ მოუხდა თავისი წინასაარჩევნო სიის გადაკეთება და ეს ჩასწორება არქივში, სადაც
საარჩევნო კომისიის დოკუმენტაციაში შემონახულია, მათ გადაწყვიტეს ცალკე გამოსვლა თავიანთი პარტიული სიით, საარჩევნო სიით, უფრო სწორად რომ ვთქვათ. ხლა რატომ ეს ივანე ჯავახიშვილის ეს გადაწყვეტილება დამოუკიდებლად ალბათ არ მიუღია, იმის ჯელეს აი ამ პარტიათა კავშირში და ყველა მისი წევრი გამოვიდა ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წინასაარჩევნო სიიდან და ცალკე სუბიექტად დაფიქსირდა აი ამ არჩევნების დროს, დამფუძნებელი კრების არჩევნების დროს და მე-11 ნომერი გახდა აი ამ 15 პოლიტიკურ სუბიექტს შორის, რომლებიც მონაწილეობდნენ დამფუძნებელი კრების არჩევნებში. ჩვენ მხოლოდ სხვადასხვა ვარაუდები შეიძლება გამოთქვათ, თუ რატომ გადადგა ეს ნაბიჯი უპარტიოთა კავშირმა. ერთი ის, რომ ეროვნული დემოკრატიული პარტია თავს კი აცხადებდა და წარმოადგენდა და ასეც განიხილავდა, რომ ისი პოზიცია პარტიული ეროვნული ორგანიზაცია, მაგრამ ოპონენტები თვლიდნენ ქართველი ბურჟუაზიის პარტიად. თვითონ არასოციალისტური პოლიტიკური ძალები შემდეგ რაღაცნაირად გამოემიჯნა ნაწილი, გამოემიჯნა ეროვნული დემოკრატიული პარტიას და თავიანთ კლასობრივ დასაყრდენს ეძებდნენ, ესენი იყვნენ საქართველოს რადიკალ დემოკრატთა პარტია და საქართველოს ეროვნული პარტია. ამ კლასობრივ საყრდენში ისინი ხედავდნენ პირველ რიგში ლეხობას, რომელიც იმდროინდელი საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას წარმოადგენდა და წესით მათ ესე მოიაზრებდნენ სოციალისტური პარტიისთვის მხარე არ უნდა დაეჭირათ, რომელიც კერძო საკუთრების განსაზოგადოებას უჭერდა მხარს და თვლიდნენ, რომ თუ კი გლეხობას მიიმხრობდნენ, ეს არჩევნებში მათი წარმატების საფუძველი გახდებოდა. შემდეგ მოვლენათა განვითარება მაჩვენა, რომ ეს ასე არ მოხდა. მაგრამ აი ამ წინასაარჩევნო დაძაბულ პერიოდში უპარტიოთა კავშირის წარმომადგენლებმა ალბათ თავიანთი გამოსვლით ეროვნული დემოკრატიული პარტიის და შეინარჩუნეს სტატუსი ზეპარტიული ორგანიზაციისა, რომელიც ყველა პოლიტიკურ ძალასთან ითანამშრომლებდა იმ პრინციპების საფუძველზე, რასაც წერან ვილაპარაკეთ. ასე რომ აი ცალკე დამოუკიდებელთა უპარტიოთა კავშირი ჩაერთო საარჩევნო კამპანიაში. სამწუხაროდ მისი ეს მონაწილეობა, ახლა უბრალოდ სიას გადავხედოთ უპარტიოთა კავშირმა, მხოლოდ 10-კაციანი სია წარადგინა დამფუძნებელი კრების არჩევნებში, დამფუძნებელ კრებაში 130 წევრის არჩევა შეიძლებოდა, მაგრამ კავშირმა, მისმა ხელმძღვანელობამ კარგად იცოდა თავიანთი შესაძლებლობები და ბევრი ადამიანის გაყვანაზე ალბათ არც ჰქონდა აქცენტი გაკეთებული. აი ესე გამოიყურება: ავალიშვილი ზურაბ დავითის ძე, ჯავახიშვილი ივანე, აფხაზი კონსტანტინე, მაყაშვილი კონსტანტინე, დულიშვილი მიხეილი, ამირეჯიბი კონსტანტინე, ამბაშიძე ვახტანგი, გედევანიშვილი ალექსანდრე, ინდრო საქართველოს ჯარის სარდალი, დარახველიძე კრინიცკი, ზედგენიძე ივანე. აი ეს დამეთანხმებით, რომ აი ამ სიიდან რამდენიმე ადამიანი მაინც, რომ შესულიყო დამფუძნებელ კრებაში, მის საქმიანობას მხოლოდ დადებითად წააგებოდა. მაგრამ უპარტიოთა კავშირმა წარმატებას ვერ მიაღწია. მან საქართველოს მასშტაბით სულ 883 ხმის მოგროვება შეძლო. უფრო ეს იყო მეცხრე შედეგი აი ამ 15 სუბიექტის, ასე ვთქვათ, საარჩევნო შედეგებში. ესთეტიური ლიგა პატრიოტებისა მხოლოდ 66 ხმა, შოთა რუსთაველის ჯგუფი მხოლოდ 70 ხმა, მუსლიმთა ეროვნული საბჭო 105 ხმა და ასე შემდეგ. აი 883 ხმა მთელი საქართველოს მასშტაბით. თბილისში 480 ხმა მიიღო ამ ორგანიზაციამ, ქუთაისში 24, ბორჯში 41, ჭიათურაში 10. საარჩევნო მეტრი, მაშინ საბოლოოდ 4653
თმა გამოვიდა და ცხადია ამ ორგანიზაციამ ვერცერთი პარლამენტარი ვერ გაიყვანა დაფუძნებულ კრებაში. შემორჩენილია ერთი საინტერესო დოკუმენტი, კერძოდ მარუ მაყაშვილის ფიურში ერთი ჩანაწერი. ეს იყო კონსტანტინე კოტე მაყაშვილის ქალიშვილი, მომავალი სტუდენტი უნივერსიტეტისა და ეს ჩანაწერი 1919 წლის 20 თებერვალს გაკეთებული. დიდ ისტორიულ მომენტს განიცდით. 15 ამ თვეს არჩევნები იყო დამფუძნებელი კრების. სოციალ-დემოკრატები ძალიან ბევრნი გავიდნენ. მერე ნომერი 2, ეროვნული დემოკრატები და სხვა. დიდი ამბები იყო ქუჩებში. ბიულეტინები დაფრინავდნენ ჰაერში. ავტომობილები დასრიალებდნენ და ნომრებს ხვიდნენ. ყველა ჩქარობდა ხმამიეცა იმ პარტიისთვის, რომელიც მოსწონდა. ძალიან ბევრს ხელავდით ჩვენს. ნომერი 11 იყო უპარტიოებისა და არც ერთი არ გავიდა. 480 ხმა მიიღეთ, მიგულისხმება თბილისი. ახალი პარტია და ბევრი მას არისმობს. ყველგან სოციალ-დემოკრატები გადიან. ოჰ, ეს პარტია ცრუგზაზე აყენებს. ეგ სოციალისტები კი არ არიან, არამედ ბურჟუები, მარტო სახელი აქვთ სოციალისტებისა და მის ენით ლაპარაკობენ. მთელი ერი მგონი 15 პარტიას გაიყო. აბა რა იქნება, რა გამოვა. ესა იმდროინდელი ბავშვის, თინეიჯერის, ასე ვთქვათ, აღქმა არჩევნებისა და ამით საინტერესო. შეიძლება დღევანდელ სოციალისტებს ეწყინოთ ასე მოხსენიება სოციალ-დემოკრატებისა, მაგრამ ამავე დროს ეს ჩანაწერი ასახავს იმ დაპირისპირებას, რაც ქართულ საზოგადოებაში სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებობდა. ეხლა ეს შედეგი სამწუხაროც არის და გასაგებიც არის. სამწუხაროა იმიტომ, რომ როგორც გითხარით ამ პარტიის რამდენიმე წარმომადგენელი, თუნდაც პირველი სამი: ავალიშვილი, ივანე ჯავახიშვილი, კონსტანტინე აფხაზი, რომ გასულიყო დამფუძნებელ კრებაში, ძალიან კარგი იქნებოდა დამფუძნებელი კრებისათვის. მაგრამ მათ არ გააჩნდათ რეგიონული ორგანიზაციები, არ გააჩნდათ პარტიული მუშაობის გამოცდილება და თავს არ თვლიდნენ პარტიად და გასმევა თქოს ამ პარტიათა კავშირს ალბათ ხმა არ მისცეს ივანე ჯავახიშვილის თანაგუნდელებ აკაკი შანიძემ და იოსებ კეპშიძემ, რომლებიც სოციალ-ფედერალისტთა პარტიის გამოდიოდნენ და ხმა არ მისცეს სტუდენტების დიდმა ნაწილმა, რომლებიც სოციალისტური იდეებით იყვნენ გატაცებული. ეს შედეგიც გასაგებია არის, რაც ამ პარტიამ მიიღო. ხლა თვითონ ივანე ჯავახიშვილს არანაირი მონაწილეობა აი ამ დაფუძნებელი კრების წინასაარჩევნო კამპანიაში არ მიუღია. ვერც მიიღეთ. იმიტომ რომ საქართველოს მთავრობის მოთხოვნით 9 იანვარს ის ინფორმაციანი დელეგაციის შემადგენლობაში იყო, რომელიც ბათუმს გაემგზავრა და ბათუმიდან კონსტანტინოპოლის გავლით პარიზში უნდა ჩასულიყვნენ. აი იმ კონფერენციაზე, სამშვიდობო კონფერენციაზე, რომლის თაობაზეც დასაწყისში მოგახსენეთ. ხლა ივანე ჯავახიშვილს წასვლა არ უნდოდა. ივანე ჯავახიშვილი რომ წასულიყო არც უნივერსიტეტის სტუდენტებს უნდოდათ, ამის შესახებ არის გაზეთში სტატია გამოქვეყნებული, მაგრამ საქართველოს მთავრობა ამ საკითხზე ნიჯელა კიდეს და თქვენს, რომ ივანე ჯავახიშვილს როგორც ექსპერტს საქართველოს საზღვრებს, საქართველოს ისტორიის საკითხებში შემსვლელი უბრალოდ არ ხდოს. და ამიტომ ივანე ჯავახიშვილი აუცილებლად უნდა იყოს ამ დელეგაციის შემადგენლობაში. მაგრამ დელეგაციის დიდმა ნაწილმა მხოლოდ კონსტანტინოპოლამდე ჩააღწია დიდის გაჭირვებით, რადგანაც ანტანტის წარმომადგენლები დიდად ხელს არ უწყობდნენ დელეგაციის მგზავრობას ბათუმიდან კონსტანტინოპოლში, საქართველოს დელეგაციის, და პარიზში კიდევ სულ ორი ადამიანი წავიდა საქართველოს დელეგაციით. დანარჩენები კონსტანტინოპოლში გაარჩიეს და მერე იქიდან დაბრუნდნენ თბილისში უკვე დამფუძნებელი კრების არჩევნების დამთავრების შემდეგ.
იოანე ჯავახიშვილმა თავის ყოფნა ჯერ ბათუმში და შემდეგ კონსტანტინოპოლში გამოიყენა ორი ნაშრომის შესაქმნელად. ერთი ეხება საქართველოს საზღვრებს და მეორე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობას მეთხრამეტე საუკუნეში, სადაც ის ამბასებს რუსეთის აგრესიულ ვერაგულ პოლიტიკას საქართველოს დამიმართებაში და მნიშვნელოვან დასკვნებს იძლევა ამავე დროს საქართველოს შემდგომი საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით. თბილისში დაბრუნებული ივანე ჯავახიშვილს სტუდენტებმა და ლექტორებმა სთხოვეს ლექციის წაკითხვა მიმდინარე მომენტის შესახებ. და ის ორი დღის განმავლობაში კითხულობდა ამ ლექციას და საბედნიეროდ ერთ-ერთმა დამსწრემ ჩაიწერა დაწვრილებით ეს ლექცია და გაზეთ საქართველოში რამდენიმე ნაწილად გამოქვეყნდა. აი ესე ვიცით ამ ლექციის შინაარსი და შეიძლება ითქვას, რომ აი უპარტიოთა კავშირი რა მიზანსაც ისახავდა, მოემზადებინა რეფერატები, წაეკითხა ლექციები, თუნდაც ივანე ჯავახიშვილის ეს ლექცია იყო მისი პროგრამის რეალიზების ერთ-ერთი მაგალითი. იქ ბევრი საინტერესო დასკვნა არის მოცემული, რომელიც დღეს უფრო გასაგებია ჩვენთვის, ვიდრე ალბათ იმდროინდელი მისი მსმენელების უმრავლესობისთვის, რომლებიც ბევრი, თქვათ, ისეთი იდეით იყვნენ გატაცებულები, რაც პროთა განმავლობაში უტოპიური და ილუზიური აღმოჩნდა სამწუხაროდ. რაც შეეხება აი ამ უპარტიოთა კავშირს, ის არსებობას როგორ ჩანს აგრძელებდა. ყოველ შემთხვევაში 1921 წლის იანვარში, როდესაც უკვე ცხადი იყო, რომ საქართველოს დამფუძნებელი კრება კონსტიტუციას უახლოეს მომავალში მიიღებდა და 21 წლის შემოდგომაზე დაინიშნებოდა საპარლამენტო არჩევნები, ჩვენი იმდროინდელი პარტიები უკვე აქტიურად ემზადებოდნენ არჩევნებისთვის, უკვე პარლამენტის არჩევნებისთვის და ყველა არასოციალისტური პოლიტიკური ძალა ერთ პარტიად, საქართველოს დემოკრატიულ პარტიად გაერთიანდა 21 წლის იანვრის ბოლოს. აი ამ გაერთიანებაში შევიდა უპარტიოთა კავშირის, დამოუკიდებელ უპარტიოთა კავშირის. ეს არის აი ბოლო ცნობა, რაც ამ გაერთიანების შესახებ ჩვენამდე არის მოღწეული და ჩვენთვის არის ცნობილი.